Ναγκόνι άραρις σου υποπιν τα πεύρυρα με άκλαια. Τα πεύρυς κατά και τε μπάσακι. Πέτσανε φιλίτ βασβούλης να το φορήσω. Μαγαλικάτ και μια ζρή τάτε στάτε επί σμόχσνα άρις άκυρο, άτα στάτε σκούλη σμόχσνα. Εντέκο. Σάτον, Ντερεμ λέει, ძალიან ხშირად ეს ართულებს ურთიერთ კონტაქტს ართულებს მასწავლებელსა და მოსწავლეს შორის. Ჩაში გამოიფანტება ეს ართული. ეს მოიფიქრავ ცოტა. ესე იგი, ძალიან ბევრი ხშირად ისწავლა დადის მხოლოდ ნიშნებამდე. Ის ატესტატის ქულის არსებობის გამო და ყველა ცდილობს რაც შეიძლება უფრო მაღალი ქულა მიიღოს. Და ხშირად იმ არაკანონიერ გზასაც მიმართავენ. მასწავლებელმა უნდა ასწავლოს მოსწავლეს და თუ სწავლა დაეყვანება ნიშნებისთვის, თვითმიზანი ხდება ნიშანი, ესე იგი მასწავლებელი ვეღარ შეასრულებს თავის პირდაპირ მოვალეობას.